ეს მთავარი ამბებია. Იმფონზე, როცა სოფლის მეურნეობის სამინისტრო კახეთში ყურძნის ჩაბარებას უპრეცედენტოდ მაღალ ფაზზე საუბრობს, ადგილობრივები უკმაყოფილებას გამოთქვამენ. Ვითარებაში გარკვევა ღვინის ეროვნული სააგენტოს ხელმძღვანელმა დღეს პირადად სცადა გურჯაანში, სადაც რთველი შტაბი ფუნქციონირებს. Არის თუ არა ადგილობრივების უკმაყოფილება ხელოვნურად მართული, ამას ეკა გაზდელიანი არკვევდა გურჯაანში. Ხაციტელის ფასი ჯერ არ ვიცი და ქარხანა ჯერ არ იღებს ხაციტელს. Აი საფერავი რომ მორჩება, უკვე საფერავის მიღება რომ მორჩება, მე როგორ ხაციტელს მიიღებენ. გურჯაანელი მევენახი გიანაცვლიშვილი წელს 3 ტონამდე საფერავის ჩაბარებას გეგმავს. Ამბობს რომ 1 ჰექტარზე გაშენებული ვენახიდან შეეძლო მეტი მიიღო, თუმცა სეტყვამ ყურძნის მოსავალი შეუმცირა. მევენახი ფიქრობს რომ საფერავზე ამ დროისთვის არსებული ფასი ლარნახევარი დაბალია. Tavaria, kide var da itsio, sardazion upro pasi ra. Imito ro glexis chomasats khouna pasi konde, ragatsa khouna kondes ro gamogivides, ro ishro mbuda tsvalo parama mokhna unda. Qualaperi musha kheli, rame marto ka khver gaagete, paramash kho puls vikhdit ara ro vamushaeb tamas kas. Kho da i kho da isaknes, ara tsvalebis ragatsam gamovides, ara ragats. Ურზნის ჩაბარების ფასი სხვა მევენახეებიც უკმაყოფილებას გამოთქვამენ. მათი ნაწილი ღვინის კომპანიებს გარიგებაში ადანაშაულებს. მევენახეები ამბობენ, რომ აღებული ფული სესხის დასაფარადაც არ ყოფდით. ვენახი ძალიან შრომატევადია და უნდა მეტი გიყიდეს. Მარტო ეს მოყვანა ძალიან შრომატევადია, იმიტომ ჩვენ ქართველები ვარ და ყველამ კარგად ვიცით, რომ ვას უნდა როგორც შვილს ისე მოულა. Რა თქმა უნდა, არა ვარ უკმაყოფილი. ჯერ წამლის ფულის გადასახდელი გვაქვს. Წამლებიც ისე გვაქვს გამოტანილი ისიმთ. Რაც თავრობამ მოგცა, იმით გვარჯილა და რაღაცები ავიღეთ და წამლები კიდე ჩვენი ფულით ყიდულობდით და ისიც გადასახდელი მაგ ჯერ. Იმასაც რითი გადავიხდი არ ვიცი. Ანუ მიჯახიან 2 ლარი და აბა ახლა ამ უძენში 2 ლარი და 2 ლარი მე როგორ გადაიხადე. Შეთანხმებას არადასტურებენ ღვინის კომპანიებში. ჭანდარის ღვინის ქარხანაში გარიგების შესახებ ინფორმაცია სჭორს უწოდებენ და ამტკიცებენ რომ ყურძნაზე ფასის დაცემა სეტყვამ და ყურძნის ხარისხის გაუარესებამ გამოიწვია. დელიანი ველის ხელმძღვანელობა კი განმარტავს, რომ ყურძნის ღირებულება საბაზრო ფასი არეგულირებს. Ექსიც როა, რა ვიცი, ჩვენ არ ყოფილვარ და არ შეთანხმებულათ არავისთან და ჩვენ ეს ფასი გვაწყობს. Რომ მივიღოთ, თან ყურძენი არის, რა ხან ამსენი გვალვა იყო და ის იყო ძალიან, აი შეგიძლიათ ნახოთ ეხლა მოსულია მანქანები, გამოსავალი არა აქვს, აი დამჭკნარია ყურძენი თითქმის. თველი მიმდინარეობს თავისუფალი საბაზრო ეკონომიკის პირობებში, რაც თავისთავად გულისხმობს მოთხოვნა მიწოდებას. როგორც არის მოთხოვნა და მიწოდება, იქიდან გამომდინარე დგება ფასი. Ხელის პროცესის შეფერხება და ჩაშლის მცდელობა. ასე აფასებს ღვინის ეროვნული სააგენტოს თავმჯდომარე მევენახეების უკმაყოფილებას. ლევან დავითაშვილი საბოტაჟზეც საუბრობს და ამბობს, რომ ყურძენზე უპრეცედენტოდ მაღალი ფასის პირობებში მევენახეების უკმაყოფილება გაუგებარია. Ჩვენ სახელების დასახელებისგან თავს შევიკავებ და ვერც დავასახელებთ, უბრალოდ იმის გამო გამოთქვით ეჭვი, რომ იყო სიტუაცია ალოგიკური. Ჩვენ თქვით, რომ არის უპრეცედენტოდ მაღალი ფასები, არის აბსოლუტურად დადებითი კონიუნქტურა და ამ პირობებში პროტესტი და პროტესტის რაღაც ელემენტები ფიქრობთ, რომ არალოგიკურია. დღეის მდგომარეობით გვაქვს ლარნახევარი. Როგორც ითქვა, შეიძლება ეს ფასმა მოიმატოს, შესაძლებელია დარჩეს ისევ ის ფასი. Ეს თვითონ გამას თვითონ განსაზღვრავს ბაზარი. Რაც შეეხება მეორე თემას, რომ თითქოს ვიღაცა ჩაერია ამაში, ან სახელმწიფო განსაზღვრავს და სახელმწიფოსთან იყოს ეს ყველაფერი ასოცირებული, აბსოლუტურად არ შეესაბამება სინამდვილეს. ამჟამად 1 კილოგრამი საფერავი ლარნახევარი ღირს. Რამდენიმე დღის წინ კი მისი ღირებულება 2 ლარსა და 35 თეთრს შეადგენდა. თვალის საკოორდინაციო შტაბის ინფორმაციით, მოსავლის 15% ჩაბარებულია. Da, Levan Davidashvilia, ჩვენი სტუმარი ღვინის ეროვნული სააგენტოს ხელმძღვანელი, რომელიც ეჭვობს, რომ პროცესი ხელოვნურადაა მართული. Საღამოშვიდობის, გაქვთ რამე კონკრეტული ფაქტი, როდესაც ფიქრობთ, რომ შესაძლოა საბოტაჟს ჰქონდეს ადგილი? Ბატონ Levan, გესმით ჩემი? Დიახ, გესმით. Გაქვთ რამე კონკრეტული ფაქტი, როდესაც ფიქრობთ, რომ შესაძლოა საბოტაჟს ჰქონდეს ადგილი? Ара, ჩვენ უბრალოდ გამოთქვით ეჭვი, ეს ეჭვი იმას ეფუძნება, რომ ჩვენ მიმოვიხილეთ თქვენ სიუჟეტში ჩანდა, რომ ფასები წელს უპრეცედენტოდ მაღალია, პრინციპში ამის მოლოდინი ალბათ არც არავის ქონდა, იმდენად მაღალ ფასებს იღებს მევენახეები და ასეთ პირობებში გარკვეული უკმაყოფილებების დაფიქსირება თან არაერთ სოფელში ეს ფიქრობ, რომ გარკვეულ ძილად შეიძლება ყოფილიყო საბოტაჟი. თუმცა ჩვენ კონკრეტული ფაქტები აქ არ გვაქვს, მაგრამ გამოთქვით ეჭვი, როცა გავაკეთეთ სიტუაციის ანალიზი. Მე კიდე ერთხელ
ვაფიქსირებ, რომ წელს გვაქვს უპრეცედენტოდ მაღალი ფასები, ასეთი ფასი არ ყოფილა არასდროს, ეს არის რეკორდული ისტორიულად მაქსიმუმ ფასი საფერავზე და აქედან გამომდინარე უკმაყოფილება მევენახეების, მე ვფიქრობ, რომ არასწორად არის ინტერპრეტირებული, არასწორად არის მიტანილი იგივე თბილისში მსმენელთან და მაყურებელთან. დასაგებია, შეგეძლო თუ არა ამ პროცესის თავიდან აცილება, ანუ პასუხისმგებლობა გეკისრება თუ არა თუნდაც იმის გამო, რომ ინფორმაცია ნამდვილად არ მივიდა адресатამდე ნორმალურად. Modit ასე ვთქვათ, ინფორმაცია აბსოლუტურად ყველა გლეხთან არის მიტანილი, იმიტომ რომ ისინი თვითონ არიან პროცესის მონაწილე, შესაბამისად აქ რაიმეს პრევენციაზე საუბარი ძნელია, იმიტომ რომ ყველა სოფელში ჩვენ გვქონდა სამუშაოები ჩატარებული ადგილობრივ წარმომადგენლებთან და მათ თვლის ორგანიზაციასთან დაკავშირებული საკითხები მივაწოდეთ. შესაბამისად ყველა სოფელში არის მიტანილი ის ინფორმაცია, რომელიც ჭირდება მევენახეს ყურძნის დაბინავებისთვის, ამავე დროს ჩვენ პრესით, მედიით. გასაგებია, მაგრამ მაშინ რატომ აქვთ პროტესტი ამ პროცესის მიმართ? Კი, ალბათ თქვენ სიუჟეტშიც ალბათ ნახეთ, რომ რთველის მიმდინარეობისას კიდევ უფრო მაღალი ფასებიც ფიქსირდებოდა, ანუ კიდევ უფრო მაღალი ფასების მომენტიც იყო, მაგრამ ეს არის ბუნებრივი საბაზრო პროცესი, რომ ფასი შეიძლება მერყეობდეს. აქ მნიშვნელოვანია ის, რომ მიუხედავად იმის, რომ იყო უფრო მაღალი ფასიც, დღევანდელი მიმდინარე ფასები არის აბსოლუტურად, მე ვფიქრობ, არათუ მისაღები, არამედ ძალიან მაღალი, საინტერესო და მევენახეს უნდა უქმნდეს მოტივაციას, რომ თავისი ძალიან ესეთი ინტენსიურად გააგრძელოს მუშაობა ვენახების გაშენების მოვლის კუთხით. Უფრო კონკრეტულად რომ ავხსნათ, რამ განაპირობა ეს მაღალი ფასები? Მოდი ასე ვთქვათ, მაღალი ფასი განაპირობა ბუნებრივია მაღალმა მოთხოვნამ. Როდესაც ეს არის საბაზრო პროცესი და ჩვენ კიდევ ერთხელ გვინდა ხაზი გავუსვათ იმ ფაქტს, რომ სახელმწიფო ვერანაირად ვერ ჩაერევა ფასის ფორმირების პროცესში. ეს არის მოთხოვნით და მიწოდებით გამოწვეული. Როდესაც მოთხოვნა ღვინის წარმოებელი კომპანიები ქმნიან, გრძნობენ გარკვეულ დეფიციტურ მომენტებს, ბუნებრივია იწევს ფასი მაღლა. მაგრამ არის ზღვარი, რომელიც იქითაც ალბათ რაღაც კომპანიებს არ უღირთ მეტი ფასის გადახდა და კრიტიკულ მასას, როდესაც არ უღირდა უფრო მეტი ფასის გადახდა, შესაბამისად ფასმა დაიწყო კორექტირება. ამჟამად ფასი მეტნაკლებად დასტაბილურებულია. დღეს ფასი არის დაახლოებით 4.5-4.60, ცოტა მეტიც გააჩნია სხვადასხვა ჩამბარებელი, სხვადასხვა წარმოებელი კომპანია, სხვადასხვა მიკროზონის ყურძენ, სხვადასხვა ფასად იბარებს, მაგრამ არა ნაკლებ 1.5-ის, რომელიც არის 50%-ით უფრო მაღალი, ვიდრე იგივე შარშანდელ წელს არსებული ფასი. გასაგებია, ამ პროცესების ფონზე რამდენად ნორმალურად ჩაივლის რთველი? Მე მინდა სრული პასუხისმგებლობით თქვა, რომ თელი ჩაივლის ძალიან წარმატებით, იმიტომ რომ ამდონის ორგანიზაცია უპრეცედენტოა, არასოდეს არ ყოფილა. ჩვენ კიდევ უფრო დავხვეწეთ საორგანიზაციო ჩვენი ინსტრუმენტები, ამდონის მობილიზება არასოდეს არ ყოფილა, ფასები ასეთი მაღალი არასოდეს არ ყოფილა და ეს ბევრად მეტია, ვიდრე ოდეს მე ყოფილა. შესაბამისად ყველა მხარის ინტერესი აქ გათვალისწინებულია და სრული პასუხისმგებლობით ვამბობ, წევანდელი თელი იქნება კიდევ უფრო წარმატებული, ვიდრე შარშანდელი, რომელიც წინა წლებთან შედარებით ითვლებოდა როგორც ყველაზე წარმატებული რთველი. Და ბოლოს, ვის გულისხმობთ ამ შესაძლო საბუტაჟის უკან? Მე თავშევიკავებ, რომ კონკრეტული სახელები ან პიროვნებები ან ჯგუფები დავასახელო, როგორც თქვით ჩვენ უბრალოდ ეჭვი გამოვთქვით, იმიტომ რომ იმდენად არალოგიკური, იმდენად უსაფუძვლო ჩანდა ეს პროტესტი და ეს უკმაყოფილება, რომ ჩვენ თვითონ შეიძლება გასაგებია, მაგრამ მე მაინც უნდა ჩაგეკითხოთ, არიან თუ არა ღვინის კომპანიები? Გეტყვით, ღვინის კომპანიებთან დაკავშირებით ჩვენ გვაქვს ინფორმაცია, რომ ღვინის კომპანიების ჯგუფი შეთანხმდა, რომ მათ საბაზრო პირობებში რაღაცა ფასზე მეტი არ უღირდათ, რომ გადაეხადათ ყურძენში, იმიტომ რომ ამის ზემოთ უკვე მათი კონკურენტუნარიანობა იკლებს. მაგრამ მე კიდევ ერთხელ მინდა ვთქვა, რომ ბევრჯერ გავაჟღერე, ჩვენს ვებგვერდზე შეიძლება იხილოთ ყველა დარეგისტრირებული კომპანიის საკონტაქტო ინფორმაცია. დღეისთვის 54 კომპანია იყო დარეგისტრირებული, შესაბამისად ძალიან ძნელია წარმოვიდგინოთ, რომ ყველა კომპანია ერთი პირით საუბრობდეს. აქედან გამომდინარე შეიძლება იყოს გარკვეული ჯგუფი კომპანიების, რომელსაც თავისი მიდგომა ჰქონდეს, მაგრამ ფასი მერწმუნეთ არის საბაზრო პირობებში ჩამოყალიბებული. სახელმწიფო ქმნის მინიმუმ გარანტიებს, ეს გულისხმობს იმას, რომ ლარზე ნაკლები ფასი არ არის, რომელიც ასევე ძალიან საინტერესოა ყველა მევენახისთვის. ამ შემთხვევაში კიდევ მაქსიმუმ მომგებიანობაა, მაგრამ დღეს ფასი არის 300% იმ ხარჯების, რომელიც მევენახეს გააჩნია. გამოდის, რომ თქვენ არ გინდა თქვა დაასახელოთ ეს ადამიანები და ჯგუფები, თქვენ ფიქრობთ, რომ ასე პრობლემა მოვარდება?
უკაცრავად იქნება გამიმეორო ცოტა ხმაც ყველა. ერთხელ დიქნებ დაასახელოთ ის ჯგუფები, ვინც შესაძლო საბოტაჟის უკან დგას და იცოდეს საზოგადოება. ვერ გეტყვით, ნებისმიერი შეიძლება იყოს ისე თავს შევიკავებ, რომ კონკრეტული ვინმე სახელი, ვინმე სახელი ჩვენ დავაფიქსირებთ. დიდი მადლობა, ლევონ დავითაშვილი ღვინის ეროვნული სააგენტოს ხელმძღვანელი საუბრობდა პირდაპირ.